არის სახლი ავარიული და აქ მე ძალიან მეშინია ღამე რო წვევი მეშინია რო არ მოხდეს რაღაც ქარბორბალა ან წყალდიდობა ან დიდი წვიმები და არ მოყვე ჭერის ქვეშ და არ დავიღო თუ რამე დამემართება პასუხი მოეთხოვება მარნეულის რაიონის გამგეობას 2012 წლიდან მოყოლებული სოფელ წერეთლის მკვიდრი სოციალურად დაუცველი მადონა იერომაშვილი ადგილობრივ თვითმმართველობას ავარიული სახლის გასამაგრებლად დახმარებას თხოვს. როგორც ქალბატონი მადონა აღნიშნავს, წლების წინ სახლს რამდენიმე ბზარი გაუჩნდა, რომლის გამაგრება გაცილებით ნაკლებ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. მან პირველად წერილობითი განცხადებით წინა ხელისუფლებას მიმართა, თუმცა პასუხი ვერ მიიღო და ბრძოლას ერთჯერადი დახმარების მოსაპოვებლად ახლანდელი ხელისუფლების პირობებშიც ცდილობს. წლების განმავლობაში საცხოვრებელი სახლის მდგომარეობა კიდევ უფრო გართულდა. 20 ივნის მომხდარმა სტიქიურმა უბედურებამ სახლის ერთი კედელი სრულად ჩამოშალა. კედლები, რომლებიც სტიქიას გადაურჩნენ, ავარიულია და ნებისმიერ წუთ შეიძლება ჩამოინგრეს. მადონა იორამაშვილი თვითმმართველობის განყურადღების მიქცევას ითხოვს. ეს როდის ჩამოინგრა და სულ ბოლოს მე მაქვს ექსპერტის დასკვნები. ეს იყო 2012 წელში. ოდნავ იყო, ოდნავ გარედან იყო ესე ჩამოფშვნილი. დეკანოიდის დროიდან სულ დავდივარ. თანხების უქონლობის გამო ვერ დაადგეს საშველი, ვერ მოიძიეს იმისთვის თანხები, რომ ჩატარებულიყო გამაგრებითი სამუშაოები. იმის მერე წავიდნენ ნაციონალები, მოვიდნენ ოცნების ხალხი, მოვიდა ტაბატაძე და შესაბამისად ახალი გამგებელი და მეც მივედი, ტაბატაძეც ვნახე, გამგებელიც ვნახე. აუხსენი ჩემი მდგომარეობა. მითხრა რომ ჯერო არანაირი საშუალება არ გვაქვსო, არ გვაქვსო თანხებიო და შესაბამისად ახალ ბიუჯეტსო დაველოდოთო, ტაბატაძემაც მითხრა. ვერ ჩვენი გამგეობის თანამშრომლები არ მგონია რომ მაგათმა რამე გააკეთონ, მიშორებენ თავიდან, მირთულებენ სიტუაციას. სოციალურად დაუცველი და ამჟამად უმუშევარი მადონა იორამაშვილი სოფელ წერეთელში მეუღლის გარდაცვალების შემდეგ მარტო ცხოვრობს. მეუღლე ომის ვეტერანი და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი იყო. მიუხედავად ამისა, დახმარება ადგილობრივი თვითმმართველობისგან არც ერთხელ არ მიუღია. ვარ სოციალურად დაუცველი, არა მაქვს სამსახური, ვარ 49 წლის, შესაბამისად არა მაქვს არანაირი შესავალი და პენსიის საპენსიო წელი არა მაქვს ჯერ. თუ გაინტერესებთ, ჩემი მეუღლე და მე აქ ცხოვრობდი, ჩემმა მეუღლე მაგდალია სული აი ამ დანგრეულ სახლში ცხოვრობდა. ომის ვეტერანი იყო, ომის მონაწილე, ყოფილი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, ნაბრძოლი იყო, როგორც კი აირია ცხოვრება და დაიწყო დაპირისპირება ცხინვალში და აფხაზეთში. ყველანაირი ომის მონაწილე იყო, დაჭრილი, კანტუზია ჰქონდა, ორი ქალატვინის კანტუზია ორჯერ მიღებული. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაუნიშნა პენსია და პენსიონერი იყო. და ცხოვრობდით ამ დანგრეულ სახლში. აბსოლუტურად არაფერი. კარგი. აბსოლუტურად არაფერი. მოკვდა კაცი ნერვიულობით, რომ ამბობდა, რომ დაინგრევა და დავიხოცები და ამ დანგრეულ ბინაში დალია სული. 20 ივნისის სტიქიის შემდეგ მადონა იორამაშვილმა სოფლის რწმუნებულს მიმართა და ზარალის ანაზღაურება სთხოვა. კომისია სახლში მივიდა, თუმცა ზარალი არ აღწერა და აღნიშნა, რომ სტიქიას სახლისთვის არანაირი ზიანი არ მიუყენებია. მივედი, ჩემი ფეხით მივედი კუპრაშვილთან და გამოაგზავნა მეზობელი აგერ ჟანადირაძე. აქ არაფერი არ არისო. ასე მითხრა, რომ ნახა. გაბრუნდა და წავიდა. მე ვთხარი, კარგი მეთქი თუ არაფერი. აბსოლუტურად არაფერი არ გაუკეთებია და წავიდა. მე ამდენი მე და წავედი, შევედი გამგეობაში, რომ ვერ ნახე გამგებელი და იმის მოადგილე, დავინახე მე დერეფანში და მითხრა რომ მე დაკავებული ვარო გამგებელმა და მიბრძანდით ბერიძესთანო. კარგი მეთქი მოადგილეა ჩემიო და შევედი და ბერიძეს დაველაპარაკე. მე ვთხოვულობ, რომ გამგეობის თანამშრომლები მოვიდნენ და გადაწყვიტონ ნორმალურად ეს საქმე. და ამისი უფლება, ამას მე მაძლევს კანონი ამის უფლებას. ვარ დაზარალებული და ვთხოვულობ, თუ ეკუთნის ყველას დახმარება, მეც მეკუთნის და თუ არ მეკუთნის არ ვთხოვულობ, მაგრამ წერილობით მომცენ პასუხი, რის საფუძველზე არ მეკუთნის დახმარება.
Kalbatoni Madonas tkmit pirlalad bzarebi mashin shenishna rodesats kuchaze tsqlis milabis sareabilitatsio samushaobi mimdinareobda da adgilze mdzime teknika mushaobda. Aghnishnul faktan dakavshirebit adgilobriv khelisoblebas informatsia mashinve miatsoda. Tumtsa byudzhetshi tanxebis ararsebobis gamo tvitmartveloba mzaralis anazghaureba im droistvis ver shezlo. Zarali sotsialurat dautsoli ojakhistvis dghemde aunazghaurebelia. Arsebobs infrastrukturis samsakhuris mier aghtserili mdgomareoba რომლის მიხედვითაც სახლის სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის 4500 ლარს საჭიროებს. დღემდე მადონა იორამაშვილი ამ თანხას ითხოვს. რასაკვირველია, ბზარები პატარა იყო, მაგრამ შემოვიდა მძიმე ტექნიკა, შემოიყვანეს გამგეობამ ხელშეკრულება დადო სატრანსპორტო კომპანიასთან და იმას შემოვიდა აყარეს ის გზა მილები, ამოყარეს წყლის მილები. გაითხარა დიდი არხები, დადიოდა მძიმე ტექნიკა და ამ დროს რო იყო დარტყმები და ისინი ჩამოიშალა ეს კედელი. ამ გამოგზავნილი იყო გამგეობიდან ხალხი, მოვიდნენ, ნახეს ბინა, დათვალეს რამხელა თანხები დაჭირდება ამ კედლის აღდგენას, კი ნახეთ თქვენ წეღან. თვითო თავიანთი იმით არის გაკეთებული, იქ მე არ მომიყვანი ექსპერტი, გამგეობის თანამშრომლობა გააკეთეს, თავიანთი გაკეთებული და ეხლა ეს ტიქია რომ მოხდა, კიდე უფრო ის ჩამოშლილი, უკან პატარა ჩამოშლილი სუნთლად წამოვიდა და წამოვიდა, სულ დამენგრა სახლი. თემასთან დაკავშირებით ჩვენ გამგებლის მოადგილეს თეიმურას ბერიძეს ვესაუბრეთ. მისი თქმით პრობლემა კარგადაა შესასწავლი და სახლის მონახულებას პირადად გეგმავს. გადაწყვეტილებას თვითმართველობა ხელახალი აღწერის შემდეგ მიიღებს. ეხლა ქალბატონი მადონა გუში პირველად იყო ჩვენთან მოსული. ძალიან ეტყობა დიდი პრობლემები აქვს საკუთარ ბინასთან დაკავშირებით. მე დავპირდი მას რომ აუცილებლად ჩავალ და ვნახავ. შესაბამის კომისიასთან ერთად ალბათ შევისწავლით და მერე უკვე მივიღებ რაღაც გადაწყვეტილებას. პრობლემის გადაუჭრელობის შემთხვევაში მადონა იორამაშვილი სამართლებრივი თავის დაწყებას გეგმავს. მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი სოფელ ალგეთის დეპუტატი და მარნეულის რესურს ცენტრის წარმომადგენლები ალგეთის მეორე საჯარო სკოლას სტუმრობდნენ. სტუმრების სკოლის პედაგოგებს შეხვდნენ და საპილოტე პროგრამის ვისწავლოთ ქართული მიმდინარეობის პროცესს დააკვირდნენ. აღნიშნულ პროგრამას პრეზიდენტის ადმინისტრაციის ფინანსური მხარდაჭერით თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი ახორციელებს. პროექტი აპრილის თვეში დაიწყო და ამჟამად შემაჯამებელი ტესტირებებით სრულდება. გარდა პროგრამისა გამგებელმა მოისმინა და სოფელში არსებული პრობლემებიც. დღეს ნამდვილად შევხვდით გამგებელს, წამოიჭრა ძირითადად წყლის სასმელი წყლის პრობლემა, რომლის შესახებაც აღნიშნა გამგებელმა, რომ მოგვარდება ეს პრობლემა. გარდა ამისა, დღეს გამგებელი ჩვენთან მობრძანდა საპილოტე პროგრამასთან დაკავშირებით. პროგრამის სახელია ვისწავლოთ ქართული. პროგრამა საპილოტეა, გრძელდება სამი თვის განმავლობაში, როგორც უკვე გითხარით, და პროგრამის მიზანია ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში ქართული ენის დაჩქარებული კურსით შესწავლა. უკვე დასკვნითი ეტაპია, დასრულდა და დღეს დახვალ, დღეს უკვე ქონდა ტესტირება, შემაჯამებელი ტესტირება, რომლის წარმატებით დაძლევის შემთხვევაში სერტიფიკატით დაჯილდოვდებიან უკვე მსმენელები. მე დიდი ხანი მინდოდა მოსვლა ამ პროექტის ფარგლებში, რომ ვასწავლოთ ქართული, რომელიც ფინანსდება პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, არის საპილოტო პროგრამა და მე მაინტერესებდა თუ რა დონეზე მიმდინარეობს სწავლა და აი საპილოტო პროგრამამ რამდენად გაამართლა და როგორც მე შევხედე ახლა ძალიან კმაყოფილები არიან თვითონ პედაგოგები, მაგრამ ერთი ნუ აქვს რომ არ არის საკმარის სამითვე, ძალიან კარგი იქნება თუ ეს პროგრამა გაგრძელდება და მოთხოვნაც არის მოსახლეობის თვითონ რომ პროგრამა გაგრძელდეს, წყალზე იყო ძირითადად ალგეთში და უხსენი იქ რომ ამ წყლის პრობლემა ალგეთში არის უთეთ ყავშიში თვითონ მოსახლეობასა და იმ ფირმა შორის, რომელიც ათვის ძირითადად წყალმომარაგების კომპანია რუსთავიდან, უთეთობის საკითხია, აქ არის ძირითადად თანხები დასაფარი, თანხების დაფარვის შემთხვევაში წყალი მიეწოდებათ მათ. აზერბაიჯანულ კულტურის ცენტრში დღეს ნიზამი მამედზადეს წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. აღნიშნული წიგნი მწერლის შემოქმედებაში რიგით მერვეა. როგორც მწერალი აღნიშნავს, წერს ლექსებს და ისტორიულ პოემებს. ეს უკანასკნელი კი ეძღვნება უძველეს გვარებს, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობდნენ.
პირველი წიგნი 2000 წელს დაუბეჭდეს, რიგით მერვე წლების განმავლობაში სხვადასხვა თემებს შევეხე, თუმცა ისტორია ჩემი საყვარელი სფეროა. ლექსებთან ერთად პოემებსაც ვწერ. მათ შორის ერთ-ერთი ჩალაბელებია, რომლის პრეზენტაციაც ახლა მიმდინარეობს. ჩალაბელები არიან იმ გვარის შთამომავლები, რომლებიც მთელ მსოფლიოში ცხოვრობდნენ. მიხარია, რომ ამ თემაზე დავწერე წიგნი და მკითხველს მოეწონა. მე ვესწრები ჩემი მეგობრის წიგნის პრეზენტაცია. ძალიან საინტერესო წიგნია და ეს მიუთითებს იმაზე, რომ ნიზამის შემოქმედება მრავალფეროვანია. ისტორიული ძეგლებისაცაა ყველა ადამიანის ვალდებულება. მიხარია, რომ დღეს აქ ვიმყოფები.